Wikileaks-ის კიდევ ერთი მასალა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ჯონ ბასი ამერიკის ადმინისტრაციის წარმომადგენელს რიჩარდ ჰოლბრუკს წერს. წერილში ამერიკელი დიპლომატის მიერ საქართველოს ვითარების აღწერას რეალობის ადეკვატურს უწოდებენ ქართველი ექსპერტები. Wikileaks-ზე დაყრდნობით ჯონ ბასის მიერ დანახული ქართული რეალობა და შეფასებები ნახეთ ქეთი ფარცხალაძის სიუჟეტში. Წერილს, რომელსაც რუსკი რეპორტიორი Wikileaks-ზე დაყრდნობით ავრცელებს, ასე ქვია: „სააკაშვილი გახდა უფრო ძლიერი, თუმცა ნაკლებად თავდაჯერებული.“ Ამჯერად Wikileaks-ი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის ჯონ ბასის წერილს აქვეყნებს. Адресати ავღანეთსა და პაკისტანში ობამას ადმინისტრაციის წარმომადგენელი რიჩარდ ჰოლბრუკია. ჰოლბრუკს ამერიკელი დიპლომატი საქართველოში ვიზიტის აუცილებლობაში არწმუნებს. Saakashvili unda davartsmunot, rom shesazloa is uzazro ketilgan tsqoba dakargos, romelis afganul misiashi sakartvelom ekstraordinaluri tsvilis gamo daimsakhura. Es im shemtkhovashi moxteba, tu prezidenti ver shezlebs sakartveloshi globaluri demokratiuli protsesebis gazlierebas. Tkveni viziti sashovelebas moqtsems, sakartvelos madloba gadavukhadot gazauli dakhmarebistvis. Amastan davartsmunot chvens mkhardaqerashi da shesabamisat, saakashvis tsori nabijebistvis shesaperisi garemo sheuknat. Richard Holbrooke-ი საქართველოში მიმდინარე წლის თებერვალში იმყოფებოდა. Სავარაუდოდ წერილი ვიზიტამდე გაიგზავნა. ბასი ჰოლბრუკს საქართველოს ვითარებას აცნობს. Წერილში მიმოხილულია ქვეყნის პოლიტიკურ-ეკონომიკური გარემო. Საუბარია კონფლიქტური ზონების მიმართ რუსულ-ქართული დამოკიდებულების. 2009 წელს ქვეყანაში მიმდინარე საპროტესტო აქციებისა და მისი შედეგების, ასევე ირანთან ურთიერთობისა და ავღანეთში ქართული მისიის შესახებ. Ამასთან დაკავშირებით აღნიშნულია, რომ ქართველი მაღალჩინოსნების თქმით, ქართველი სამხედროების ავღანურ ოპერაციაში მონაწილეობა ქვეყნის პრესტიჟს აძლიერებს და მოკავშირეები გაცილებით სერიოზულად აღიქვამენ ნატო-საქართველოს ურთიერთობას. ქსავნილში ჯონ ბასი საქართველოში მედიის მდგომარეობაზეც საუბრობს. Ქართული მასობრივი ინფორმაციის საშუალებები, პოლარიზებულ პროსახელისუფლო და ოპოზიციურ პოლიტიკურ მოსაზრებებს ასახავს. Მოსახლეობის უმრავლესობისთვის ინფორმაციის მთავარი წყარო საერთო ნაციონალური სატელევიზიო არხებია. Სატელევიზიო ინფორმაციის თემატიკა შეზღუდულია, რის გამოც მოქალაქეთა დიდ ნაწილს მიმდინარე პრობლემებსა და კონფლიქტებზე არასრული ინფორმაცია აქვთ. Tuki Wikileaks-ის ისტორია. Პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე ფიქრობს, რომ თუკი Wikileaks-ის მასალების სარწმუნოა, ის ამჯერად საინტერესო ინფორმაციას გვაწვდის, კერძოდ კი იმას, რომ ამერიკის ელჩი საქართველოს მდგომარეობას თურმე ადეკვატურად აფასებს. Თუკი გამოქვეყნებული მასალას სიმართლეს შეიცავს, მაშინ ერთ-ერთი პირველი, რაც შეიძლება ითქვას, რომ ის შტაბეშტილება, რაც ექმნებოდა მოსახლეობის დიდ ნაწილს საქართველოში და ოპოზიციას, რომ ამერიკა ობიექტურად არაფასებს შექმნილ მდგომარეობას, ეს შტაბეშტილება არ არის სწორი და ამერიკა საკმაოდ ადეკვატურად აფასებს, მშვიდად, მაგრამ აბსოლუტურად ადეკვატურად შექმნილ მდგომარეობას და ცდილობს ამ მდგომარეობიდან იპოვოს გამოსავალი მინიმალური დანაკარგებით. Საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო Wikileaks-ის მიერ გამოქვეყნებულ მასალებზე კომენტარს არაკეთებს. Როგორც საელჩო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განაცხადეს, საიდუმლო მასალების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით ელჩმა გაიმეორა სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ასეთი მასალის გამოქვეყნება უკანონოა. შესაბამისად, საელჩოს მხრიდან ცალკეულ ინფორმაციაზე დამატებითი კომენტარი არ გაკეთდება.